მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ულამაზესი, უმშვენიერესი, ესეთი. Ასე თემაზე მარტოობის დასასრული. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დარჩით მიყურეთ. Videos bolomde, an gamoiceret aros arhi, rom ar gamokshit ai eseti videoebi. Davicot, ho? Ese igi martoobis dasasruli. Vinc ar aris daujakhebuli. Unda utiertobashi shesvla da archans partneri. Vnakhot, rogor khedavs taro am qvelapers. Tkvens chovrebas rogor khedavs. Martalia mimdinareobs sajaro gashla, magram sheileba vigats vigatsebze rezonirdes. Amitom darchit miqoret da გავიგოთ ერთი რას ამბობს ტარო თქვენთვის, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. Პირველი. თქვენი მარტოობის მიზეზი. გაინტერესებთ ხო? Რა არის თქვენი მარტოობის მიზეზი? Აბა ვნახოთ. მეორე. Რა გიშლით ხელს შეხვედრაში? Რა გიშლით ხელს ურთიერთობაში? ესეც მეორე. Ცოტა უკან დავხევ მობილურს, აი ესე. Რომ დავატიო. Მესამე, როგორ პარტნიორს ინატრებდით? Როგორ პარტნიორს ინატრებდით? Მეოთხე. Რა ერთი წამით, რა დაგეხმარებათ შეხვედრაში? Აჰა, რა დაგეხმარებოდათ შეხვედრაში, ვნახოთ აბა. Ან რა დაგეხმარებათ, საინტერესოა ხო, რა დაგეხმარებათ შეხვედრაში. Მეხუთე. Რა გიშლით ხელს შეხვედრაში? Და მეექვსე, სერიოზულ ურთიერთობაში შესვლის პერსპექტივა საერთოდ თუ გაქვთ და როგორ ხედავს ამ პერსპექტივას? აი ესე. დავიწყოთ. Პირველი. თქვენი მარტოობის მიზეზი. თქვენი მარტოობის მიზეზი. Და გამოვიდა შეყვარებულობა. თქვენი მყოფებით შეყვარებული, თქვენი მყოფებით ურთიერთობაში. Მაგრამ ეს როგორი ურთიერთობა იცით, რომ მარტო გრძნობთ თავს. Ეხლა ვი აგიხსნით. Გვინდათ უფრო მეტი, მაგრამ არ არის ეს მეტი. Გაქვთ რაღაცა წინადადება თქვენს პარტნიორთან, არ გაკმაყოფილებთ ეს ურთიერთობა, გაქვთ რაღაცა კითხვის ნიშნები მასთან და ამ ეტაპზე ხართ დაშორებული. Ამ ეტაპზე, აბა ვნახოთ, როგორ ჩემხართ. კი ბატონო, მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს აქ. მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. აგრეთვე აქ არის სამიანის კვერთხები. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც რაღაცა სხვა რამეები აქვს მიზნად. Სხვა რამეები აქვს ჩაფიქრებული. რაღაცა სხვა გზისკენ მიდის თითქოს. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა პაჟი, ხმლების პაჟი. Ეს არის ძალიან ჭირვეული ადამიანი, იცით? Ძალით ვერაფერს ვერ გააკეთებინებ. Არ უნდა და არ აკეთებს. Არ უნდა და არ არის თქვენთან და ასე შემდეგ. უნდა იქნება, არ უნდა არ იქნება და ასე შემდეგ. Და აი ამ ფონზე თქვენ ჩახართ მარტო. Ანუ ნახეთ რა ხდება, ხართ ურთიერთობაში, მაგრამ ხართ მარტო. ხო ხვდებით? ეს ადამიანი არ არის მოკლედ თქვენი რა, თქვენი პარტნიორი არ არის. ხართ ერთად, ინტიმი გაქვთ, ერთად წევხართ. Იყო პერიოდი, რომ გიждდებოდა თქვენზე, მაგრამ აი ეხლა უკვე ეს დაირღვა, ეს კომფორტი რაღაცა. Აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ну, კი ბატონო, აქ ჩანს თითქოს რაღაცა ეხლა ბრუნდება, იცით, რაღაცა მუხტი. მუხტი შექმნა თითქოს ამ ადამიანმა ხელოვნურად, აი ამ რაღაცა წასვლით, ურთიერთობიდან წასვლით და ეს მონატრება, ეს რაღაცა მუხტი შექმნა და ბრუნდება ისევ თქვენთან. ვნახოთ აბა ეს როდემდე გაგრძელდება, ეს არის თამაში თუ სერიოზული ნაბიჯი?
გაგვერდება და ეს პიროვნება საერთოდ, საერთოდ დამკვირვებელია ეს პიროვნება. თითქოს თქვენი არჯერა, თითქოს რაღაცა სიტუაციას გაურბის, თითქოს რაღაცა პასუხისგებლობა არ უნდა. Მოკლედ პიროვნება, რომელშიც არის რაღაცა ბევრი კითხვის ნიშნები. Ალბათ ვიღაცებს გეცნობათ ესეთი ადამიანი, ვისთანაც თქვენ ხართ ახლა, ხო? Ადამიანი, რომელსაც მოსწონს თავისუფალ ურთიერთობაში ყოფნა. Მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ თქვენზე. Პირველი შეკითხვა რა იყო თქვენი მარტოობის მიზეზი? Აი ეს არის თქვენი მარტოობის მიზეზი. Ხართ ურთიერთობაში, მაგრამ ხართ მარტო. Იმიტომ ეს ადამიანი თქვენ არ მოყვებათ. თქვენ შკუაზე. Თქვენ გინდათ რომ მასთან ერთად იყოთ, მაგრამ არ გამოდის რა ეს ერთობა არ გამოდის. Ერთი დღე იქნება თქვენთან, მეორე დღეს მიდის. Თქვენ გინდათ რომ სულ თქვენთან იყოს. Ხართ მარტო. Იცით რა, ეს არის აი ასეთი მარტოობის კატეგორია. Შეიძლება ადამიანი იყოს მარტო და მას საერთოდ არავინ არ ყავდეს ურთიერთობაში, ხო? Მაგრამ თქვენ გყავთ პარტნიორი, მაგრამ მაინც მარტო გხსნობთ თავს. Ეხლა ესენი აკრიფოთ ჩვენ და გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე. Მეორე შეკითხვა. Მზად ხართ ურთიერთობისთვის? Ну, თქვენ კი ხართ მზად, ფაქტიურად ხართ ურთიერთობაში, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ან ამოვიდა კიდევაც ესეთი რაღაცა. ეს არის 4-იანის თასები. 4-იანის თასები. Ადამიანს თავაზობ კაცო, შენს გრძნობებს, შენს გულს, შენს სულს, მაგრამ არა ჩაკეტილი აქვს გულის ენერგეტიკული არხი. ჩაკეტილი აქვს და არც უნდა რომ გაასერიოზულოს ეს ურთიერთობა. Მოკლედ გაწვალეთ თქვენ ეს ადამიანი. Მოდით შევეკითხოთ აბა მას, რომ დაუსვათ საკითხი. Ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით. Რა სიტყვის, აბა ნახოთ. Რა სიტყვის ეს პიროვნება ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით? Თქვენ ძალიან იზიდავთ ამ ადამიანს, როგორც იცით, როგორც ქალი იზიდავთ, აი იმორჩილეთ როგორც ქალი. Მაგრამ როგორც ასეთი, აი გაოფიციალურება ურთიერთობის არ უნდა, უფრო თავისუფლება უნდა. აქ ჩანხართ თქვენ როგორც თასების დედოფალი. თასების დედოფალი, აი ემოციური ქალი, რომელიც არის უკმაყოფილო თავისი ამ ურთიერთობით. Და რაც შეეხება ამ პიროვნებას, ის კმაყოფილია. კი ბატონო, ის კმაყოფილია, როცა უნდა მაშინ მოვა, როცა არ უნდა წავა და ასე შემდეგ. Კეთილი ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება ერთი. მესამე. Როგორ პარტნიორს ინატრებდით? Როგორ პარტნიორს ინატრებდით? ესეთ რა არის ამ ადამიანთან რომ გაქვთ ურთიერთობა, ეს იმას ანიშნავს, რომ თქვენთვის ეს იდეალია და თქვენ ბედნიერად ხართ, ბედნიერად გხსნობთ თავს მასთან. ეს პიროვნება არ არის თქვენი. Ამ პიროვნების ზურგს უკან არის აი ეს ქალი. აი ეს ქალი, რომელიც ასე ვთქვათ, შუაში დგას თქვენ შორის. ეს პიროვნება თქვენი ბედი არ არის. ეს კაცი არის აი ამისი ბედი, აი. აი ამ ქალის, აი ამ უკმაყოფილ თავისი პარტნიორით, მოკლედ ესე გამოდის, აი ეს კაცი არის ორი ქალის პარტნიორი. ორი ქალის პარტნიორი, სანამ თქვენთან იქნებოდა, იყო აი ამ ქალთან. ხო გესმით, რაღაც ესეთი სიტუაცია. მეოთხე. რა დაგეხმარებათ შეხვედრაშიო და შეხვედრაში, ნუ თქვენ ისედაც ერთად ხართ, მაგრამ აქ არის ესეთი რაღაცა. აქ უკვე ლაპარაკია თქვენს ერთად ყოფნაზე და არა შეხვედრაზე, ხო გესმით? თქვენს სულ ერთად ყოფნაზე, თქვენი სულ ერთად ყოფნა არ მოხდება აქ. ხელისშემშლელი ფაქტორი არის აი ეს ქალი, რომელიც არის. რომელიც ეს რომ არიყოს, სხვა საქმე იქნებოდა. თქვენი ფიქრი ჩანს და სევდა ჩანს და ნერვიულობა ჩანს. რომ გინდათ რომ რაღაც აი ეს პიროვნება იყოს თქვენთან, მაგრამ იმდენი უნდა შეიგნოთ რომ ეს პიროვნება დროებით არის თქვენთან. ამ პიროვნებას ქალი სჭირდება, თქვენ ფაქტიურად ასრულებთ მისი პარტნიორის ადგილზე ხართ. ეს შეიძლება ცოლი იყოს, ან შეიძლება, ნუ რა ვიცი, ყოფილი რა, მოკლედ ყოფილია ვიღაცა მის ცხოვრებაში. თქვენ მის როლს, მის ადგილზე ხართ, გესმით? მის ადგილს ავსებთ. ფიზიკურად ავსებთ მის ადგილს.
მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ეს პიროვნება ისევ დაბრუნდება ამ ძველთან. Ნახოთ შემდეგ რა ხდება მეხუთე. Რა შეუძლია რა გიშეგი ისა ერთი წამით რა უშლის ხელს თქვენს ერთად ყოფნას. Მისი ხასიათი. Ეს არის შვიდიანის ხმლები. Მისი ხასიათი ჩემო კარგო. Ეს არის ტიპიური ენერგო ვამპირი, თავის გამორჩენის ადამიანი, თავის აი როგორ გითხრათ, ეგოისტი, რომელიც ფიქრობს მხოლოდ იმაზე, რომ რაღაც გამორჩენა მიიღოს ვიღაცისგან. Ფაქტიურად თქვენგან ეს ადამიანი გამორჩენას იღებს, არის თქვენთან ფიზიკურად, როცა უნდა მაშინ და მიდის ისე უბრუნდება სხვასთან. Ხო, აი ესეთი სიტუაცია. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ჩვენ გავშალეთ ტარო მარტოობის დასასრულზე. Თქვენ ამ პიროვნებასთან ხართ ურთიერთობაში, მაგრამ მარტო გრძნობთ თავს. პიროვნება არის როგორც მომსვლელი და წამსვლელი, აი ესე. Ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ და უნდა გადააფასოთ ეს ურთიერთობა. გაწყობთ ასეთი ურთიერთობა? Კიდევ დიდხანს? აი ეს არის. მეექვსე, სერიოზულ ურთიერთობაში შესვლის პერსპექტივა. Seriozul ურთიერთობაში შესვლის პერსპექტივა. Აქ არის ცხრიანის მონეტები. Აი ეს თქვენ ხართ ეს გეცნობათ ეს ადამიანი ეს ქალი. Მატერიალურად კარგად იმყოფებით, ფინანსურად კარგად იმყოფებით, მაგრამ პირად საკითხებში აღარა გითხრათ, უკმაყოფილო. Რო თქვენ გულს გიკეთებთ თქვენ ფინანსური კეთილდღეობა, რაღაც ფინანსურად კარგად ხართ, თქვენი ხელბაზი, თქვენი საყვარელი საქმიანობა და ასე შემდეგ. Მაგრამ რა შეეხება ამ პირად საკითხებს, მოუწესრიგებელი აბსოლუტურად. Მოდით ერთი შევეკითხოთ მე, ეს არ მიყვარს დასრულება საუბრის. Ესე იგი, რაზედაც ვსაუბრობთ ძირითადად, მარტოობის დასასრული. Ანუ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, მოდით ნახოთ, შევეკითხოთ მიმდინარე წელს. Თქვენი დაოჯახების და ამ მარტოობის დასასრული მართლაც. მიმდინარე წელს როგორ ჩანს თქვენი მარტოობის დასასრული. Ну нервилот, ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენ გონიათ რომ არ გამოჩნდება ასეთი ადამიანი? Და იმედი გაქვთ გადაწურული უკვე? Არა, გამოჩნდება. გამოჩნდება და სხვათაშორის თქვენ ჩანხართ როგორც მაგი. Და მინდა გითხრათ, ძალიან ისეთი სასიხარულო ინფორმაცია შედგა პროგრამა თქვენთვის სამომავლოდ, რომ თქვენი დაოჯახება, თქვენი დაწყვილება ჩანს აქ, თქვენს გვერდით შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი მონეტების მეფე ჩანს. Ეს პიროვნება არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, შეიძლება ითქვას რაღაც ხელმძღვანელი, რაღაც ხელმძღვანელი პიროვნება ჩანს, იცით, აი დაწესებულების უფროსი, ხელმძღვანელი თუ არ ვიცი როგორ გითხრათ, რაღაც ყოველ შემთხვევაში კომპეტენტური პიროვნება, აი. Და თქვენ და ის სამომავლოდ თქვენი ინფორმაცია, თქვენი გაბედინერების, თქვენი დაწყვილების, რომ თქვენს მარტოობას დაესვას წერტილი. თქვენი ნერვიულობა. თქვენს ნერვიულობას დაესმევა წერტილი, დასრულდება, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღა მეშველება მე, ასე ვიქნები მარტოსულ და ასე შემდეგ. Არა, ჩემო კარგო. Ნახეთ, ტაროში თასები არის ემოციები. Აქ სამი თასი წაქცეულია, ორი თასი ფეხზე დგას. Ანუ პერსპექტივა არის თქვენი დაოჯახების, რომ თქვენ დაოჯახდეთ. Აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც აი ესეთი არკანები. Აი ესე. ეს არის თქვენი პროგრამა, ვისაც აინტერესებს, რომ დაოჯახდება თუ არა, დაესმევა თუ არა წერტილი მის მარტოობას, დამთავრდება თუ არა ეს მარტოობა. Კიდევ და კიდევ ვიმეორებ, და რომ გაიშალა მარტოობაზე, მაგრამ აქ ამოვიდა ისეთი ადამიანი, რომელიც იმყოფება ურთიერთობაში, მაგრამ მარტო გრძნობს თავს. გესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ყავს პარტნიორი, მაგრამ არ წყავს, იმიტომ რომ მისი არ არის ეს პარტნიორი. აი ესეთი სიტუაცია იყო. მოკლედ, ჩემო კარგებო, მინდა მოგილოცოთ აი ეს ინფორმაცია.
ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენ გელოდებათ ეს პროგრამა. შესანიშნავი პარტნიორი და სხვათაშორის თქვენ იზიდათ. შეიძლება უკვე დაწყებულიც არის ეს პროცესი. შეიძლება გიყურებთ კიდევაც ეს ადამიანი. Gagvirdebat ratshovrebit tskhovrobt kvens gverditi vinaris ta asis shemdeg rats upro adre moishorebt ai am parazits romelits ari ekh kventan kho romelits aris tavis gamorchenaze mit upro mali datgeba da mit upro mali shemova ai es pirovneba tkven tskhovrebashi ase ro gilotsavt chemo megobrebo da asrulebuli qos es programa tkventan mimartebashi gamokhatet madlireba videos gemot imetoro ეს აუცილებელია რომ მადლობა გამოხატოთ რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ასრულდეს თქვენთან მიმართებაში. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, თითოეულ თქვენ ლაიქს უნიშ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეიძლება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. Vimeurat 599577343. Damiregat, dami mesidjet, dautkat dro saati da tkventvis gavshalot taro tkvensave shegitkvebze tkvenive chartolobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. 599577343. Minda gisurot jamtveloba, bedniereba. Cargat opna, da, ftișețe în economie. Mama va șocat ramte.